მოვიდე? მოატყუა ოპერატორი, მოატყუა ხმის რეჟისორი, უახლოვდება კარს. ეგრე, აბარა, არის. და ეგეთი ემოციები პრომტები დამსვავ. მაშინ შენი მხარე დაიჭირე. რუბრიკაში ავტომობილი დაგვემგზავრება მსახიობი და სპორტული კომენტატორი ნოდარ სიმსივე. საოცარი წარდგენა გვარი როგორი სწორი? მაგას უკვე აღარც ვიმჩნევ. რამდენიმე ხარ ამ ქვეყანაში, ხო, რომელიც სიმსივნეს კი არ ამბობს, სიმსივე, არ სიმსიმეს, არც არ სიმსიმის კიდე და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სენიორიტა. რა გავაკეთე მანევრები მასწავლე აი ეს რა მარჯვნივ ჩემ მანევრებს მოდი ნუ დავუჯერებ გზაზე იმიტომ რომ არა ვარ სანდო არება ვიცი უბრალოდ მოწმობას არ ვიღებ რა რატო არ არის ჩემი და მე ხა კიდე რო ვფიქრობ არა უფრო კარგ საქმეს უკეთებ თბილისს თქვენს ყველას ჩემნაირ მძღოლს რო არ ვამატებ იმიტომ რომ ემოციური ვარ იქ ვიღაცის რაღაც არ მომეწონება შეიძლება ვიღაცას სარკე გაუსო უნდა ვინერვიულო მოკლედ არ არის რა ჩემი და ამიტომ ჯობი არ და დარება ვიცი გზავრის თვალით დანახული სხვა მძღოლები როგორები არიან აი უხეშინელება აი ძალიან საშინელება აი რო უყურებ ეხლა კარგი კითხვა დასვი აი მართლა რა იმიტომ რომ შენ საჭესთან რო ზიხარ მობილიზებული ხარ და უყურებ გზას და ბევრ რაღაცას კიდე ვერ ამჩნევ ხო მე ხა ეგეც ამოწოლილი ვარ ვფიქრობ რაღაცებს და თან უყურებ ისეთი საშინელი სურათია როგორც აკეთებენ აი ესე გადასულ ვითომ მანევრებს და ისე დადიან ეს ძალიან ცუდი აი საშინელი სანახავია მოკლედ რო ვთქვა რა მიხეილ ცაგარელმა დაგიტოვა კითხვა რატო ქვია ამას სტარტერი მე არაფერ შუაში ვარ. ჩაუ ბატონო მიხეილ, რატომ წირავ? რატომ ჭრით თავს? აი ხო არ ვიცი. იქ ოქება. ცოტა დოდარ ფანტაზია ჩართე, ცოტა გააძრიე თავი, ტვინი, ამუშავე გონება თვალები. ეს ის არის ხო იცი? მათემატიკის მაგალითს რო გახსნევიდები და რაღაც ძალიან მარტივად რომ მიდიხარ და უეჭველი შეცდომით ვამბობ, იმიტომ რომ ძალიან მარტივია. ჯიგარი ხარ. ეხლა რა გამახსენდა? განტოლებებს გვასწავლიან, აი შემოვიდეს განტოლება რა. აი დაფაზე დაწერა მასწავლებელმა ესე და ვინც ამას რომ მალე დაწერსო ბიჭო მე გავიგე ვინც გადაწერს გაიგე ცუდა გადავწერე და კი დავეჭდი რა გავიხედი აქეთ-იქით ვიყურები და რანაირად დავასწარე მეთქი სულ პითაგორების ხედან ერთ 3 პითაგორა გვეჯდა რა და რანაირად მეთქი და მივდივარ თან ეს ხუთოსლები იცი როგორ თვალებით ვიყურები ხო თან აინტერვიუ მე რა იყო პასუხი და მეც ძალიან ვაჟნა მივდივარ და გადამახია თავზე ისრეული ამდენს გიწვავს ეს ხო რაღაცა მანქანაზე ხო უნდა ვიკითხო ხა მანქანაში ვწივარ ფეხბურთს ისე კარგად თამაშობდიო რომ დირექტორს მოწონდიო შენ ები ამოგიკეთია ნუ პროფესიონალი რო ხარ სენიორი და იქ ორი აზრი არ არის მაგრამ ფეხბურთის თამაშით სკოლებს შორის ჩემპიონატი იყო და მაშინ ქალბატონმა რუსუდანმა ჩვენმა დირექტორმა მაგარი მკაცრი და მაგარი პელე დირექტორი იყო რა ეს უნდა დარჩესო და დავრჩი მაგით რა नाच मेरी बोल बोल के पैसा मिलेगा खाली फुकट बैठेगी तो कैसा मिलेगा სეკვავარს კლუბი იყო კიდე ძალიან საინტერესო გამოცდილება შენთვის რატომღაც არ ელოდი რომ იქამდე მიხვიდოდი სადაც მიხვედი რა უნდა ეგინ გავარდები წავას ბიჭო შემდეგ ტურში იცეკვებენ გადავედი ვახმეთ კაი ჯანდაბას მე გართულდება Yo sobre todo lo que más valoro de ti ორტესი იჯდა ცეკვის მესი რა ჩათვალი აი ცეკვის მესი და ცეკვის კვარაცხელია იჯდა ჟიურიში მზიაურველაშვილმა ჩემმა იმან რა ქვია მეწყვილე არასაკონკურსო ტურში არ იჯდა ის რა ქვია კორტესი და მირეკავს რომ იციო ორშაბათსო ვინზისო ვინზისმეთ თან ფლამენკო გვაქვს არჩეული ვინზისმეთ კორტესი მე ვთხარ შეცვალე მიდი შალახუმაცეკვე რაღაცა არ მინდა ეხლა მესის წინაშე რომ გამოხვიდე და ბურთი აკენწლო გადი მეთქია მომაშორე აქედან ჭამას გადაეჩვიე? როგორ ბიჭო როგორ ის გამიკეთა ანალიზი გააკეთა ეგრევე. ვა, კარგი იყო, გადავეჩვიე, მაგრამ რამ 1-2 იყო შემთხვევა რომ წამასტრეს. მე იცი რა მიყვარს აი კითხვი რა. იდე ჩემთვის საყვარელ თემასა მიადექი. სასმოსნაოები, ეს მუსონი. ხო და
მე მიყვარს აი ან ახალი წლის ან ზოგადად დღესასწაულის სახლში რო სუფრა იმის მეორე დღე. აი ეგ არის ხელოვნება რო აცხელებ მეორე დღეს ცხელ კერძებს. თან მე ხარ 15 კილო მაქვს უკვე დაკლებული დიეტაზე. ვა, კი გეტყობა და ძალიან ძალიან დიდი მადლობა. გესმი? აბარა. დიმა ხო გესმის? კაი, ნუ აგიჟებ ხა გეტყვის მე. არა, აი ესე თქვა. ხა მაგრა დაცხა. მართლა კარგად ატარებ. მართლა? ეგ მერე მითხარი. აი ხა კიდე ვიტყვი ხო. არა მართლა კარგად და საგე ბიჭო როგორ მარტივად თან ამხენა მანქანა. აი პატარა გოგო აფილო მოგე. ტაქსის მგლომა რო გითხრა გახსოვს რა ჩუმატყარო? აუ ეგ რა იციან ერთი კი არა თან ბევრი მეუნები მაშინ უთხარი კიდეც მე უთხარი რა ვთქვა ლობლიანაზე შევხვიე მარცხნივ აი ახლა შედი და იმედი შლაგბაუმთან გამიჩერე დიახ აი რა ესე ხო არ გელაპარაკები მეთქი ამაუხვიე აღმაშენებლის ზეგთან არ დაკროგე შეცდომა დაუშვი ხო ასე ვილაპარაკო მეთქი ხა ნორმალური შტაბისება დარჩება ისედაც არა ვარ ნორმალური მეთქი და ეხლა ეგ მოსაწროდი გემები აი ეგ უნდოდა ხო ეგ უნდოდა და იკაი მეც ეგ მინდოდა ეხლა რა ეგ გეთქვა მაგიტო დავსვი ეს კითხვა კი ბატონო ისე გავიდა ეს რაღაცა ნახევარი საათი თუ მეტი ხო ვერ გავიგე და ეგ არის შენი დამსახურება ძალიან დიდი მადლობა აი ცოტა ჩემი ქებაც არა იცი რა ცოტა კი არა ეგრეა ამიტომ რომ ტყუპის შეფასება სხვა არის ხო იცი მე ტყუპები ვარ მეც ტყუპები ვარ ხათაო ბამო ჩვენი ოპერატორი ღვთისაც ტყუპია აუ სამი ტყუპი ეხლა ცაგარელი გვინდა და აი ბატონმა მიხეილმა მე ტყუპების კალენდარიც მაჩუქა მეც მაჩუქა სხვათა შორის დღეს პოზიტიური დღე გვაქვს მინდა რომ შემდეგ სტუმარს დაუტოვო კითხვა ავტომობილთან დაკავშირებით კითხვას არ ვიცი რამდენად დაუტოვებ არა ავტომობილთან დაკავშირებით მოდი არ დაუტოვებ მსოფლიო ჩემპიონატის შესარჩევ ციკლს საქართველოს ნაკრები როგორ დაამთავრე ძალიან საინტერესო კითხვაა და ძალიან დიდი მადლობა რომ დამემგზავრე იყავი ძალიან საინტერესო რესპონდენტი ძალიან დიდი მადლობა მართლა ვისი ამოვნე და გადევნებ თვალყურს მინდა გითხრა და კარგია რა სინიორიტა წარმატებები სიმსივე ფოტოებიც გადავიღეთ. დიდი მადლობა. ასე გააგრძელე. მადლობა უღრმესი. სახალისო გასაერდება გამოვიდეთ და შენი პროგნოზები როგორია? მოდი შენ გაიცი ნოდარის ბოლო შეკითხვას პასუხი. არ ვიცი, მინდა რომ მინიმუმ მეორე ადგილი დავიკავოთ ქულების რაოდენობას, ნუ მკითხავთ ეგ ანუ ისეთი კითხვა დასვა ნოდარმა, რომლის პასუხიც არავინ არ იცის ჯერჯერობით. ცოდნით არა, მაგრამ ვარაუდი კი ეგეთია, სხვათა შორის მე თათას ურჩევ რომ ძალიან საინტერესო იყო ეს რუბრიკა დღევანდელი, მაგრამ ძალიან უფრო მეტად საინტერესო იქნება, როდესაც ნოდარი და დიმა ერთად გადაადგილდებიან ავტომობილით, აი მან თუ დაამონტაჟებს კამერას. ვინ აიღებს უკვე ავტომობილის დიმა ცდილობს ხოლმე. ცდილობს ხოლმე, არა ეს ვიცი, უბრალოდ რთული იქნება, აი მათთან ერთად. ჩემთვის ყველაზე დასამახსოვრებელი ბოლო კადრი იყო, სადაც ღვთისოზარიძე შემოდის და აი ამ თავის GoPro-ს თუ კამერას ასე ჩამოხსნის რაღაცნაირი ის დატოვა. მოკლედ, დღეს ბევრი ვისაუბრეთ